მოგესალმა თქვენ უყურებთ საქმის კურს ბიზნესსა და ეკონომიკაში მიმდინარე სიახლეებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. საქართველოს ეკონომიკას ზრდის მაღალ ტემპს ინარჩუნებს 2024 წლის პირველ ნახევარში ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 9% გაიზარდა. საქტატის წინასწარი შეფასებით მხოლოდ ივნისში ზრდა 7.5% იყო. გასულ თვეში საქართველოს მსხვილ საწარმოთა ბრუნვამ 13.5 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 10.7% მეტია. რომელმა სექტორებმა შეიტანეს წვლილი ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაში, გიგა ბენია გვეტყვის დეტალებს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. გიგა, რომელი სექტორები აჩვენებს ზრდას და სად გვაქვს კლება, გისმენთ? მთავარი სექტორები, რომლებმაც ეკონომიკურ ზრდაზე გავლენა იქონია, იყო სამშენებლო სექტორი, ასევე საფინანსო და სადაზღვო საქმიანობა, ტრანსპორტი, მათ შორის ინფორმაცია და ტექნოლოგიები. როგორც დღეს საქსტატის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა, სამშენებლო სექტორში ზრდა განპირობებული იყო ძირითადად საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი მშენებლობა ნაგებობების მშენებლობით, ხოლო მაგალითად საბანკო სექტორში ზრდა განაპირობა, როგორც ძირითადად განპირობებული იყო კომერციული ბანკების საპროცენტო შემოსავლები. ტრანსპორტის დარგში დაფიქსირდა საჰაერო გადაზიდვები და ამავე დროს, როგორც გოგიტა თოდრაძემ აღნიშნა, გაზრდილია თავად სახმელეთო ტრანსპორტის მიმართულებაც. ერთადერთი სექტორი, რომელზეც დღეს კლების მიმართულებით ისაუბრეს საქსტატში, ეს იყო დამმუშავებელი მრეწველობა. აქ კლების მიზეზად სახელდება ფეროშენადნობებისა და ტანსაცმლის წარმოების კლება. მეტალურგიულ მრეწველობაში მიმდინარე მოვლენები ყოველთვის არსებით გავლენას ახდენს დარგის ზრდის თუ კლების მიმართულებაზე. როგორც გითხარით, შემცირდა თუჯის, ფოლადის და ფეროშენადნობების წარმოების მაჩვენებელი, თუმცა ექსპორტი გაზრდილია. ექსპორტის რაოდენობა შეიძლება, ექსპორტის მაჩვენებელი შეიძლება გაზარდოს მარაგებიდან განხორციელებულმა ექსპორტმაც. ასევე დამამუშავებელ მრეწველობაში შემცირების ტენდენცია განაპირობა ტანსაცმლის წარმოების მაჩვენებლის შემცირებამ. აღსანიშნავია, რომ ივნისში ახლად რეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობა შემცირდა 32%-იანი კლება მაისთან შედარებით. სულ 5524 ახალი საწარმო დარეგისტრირდა საქართველოში გასულ თვეში. როგორც გოგიტა თოდრაძემ, საქსატის აღმასრულებელმა დირექტორმა დღეს განაცხადა, კლების მიზეზი ძირითადად რუსეთიდან სურველთა რაოდენობის შემცირება იყო. ანუ ფაქტორი ამ შემთხვევაში არის ის, რომ შემცირდა იმ რუსეთის მოქალაქეების რაოდენობა, რომლებიც საქართველოში არეგისტრირებენ ბიზნესებს. რაც შეეხება იმას, თუ ძირითადად რომელ სექტორებში რეგისტრირდებიან უცხოელი კომპანიები, ძირითადად გოგიტა თოდრაძემ აღნიშნა, რომ ეს იყო და ეს არის ზოგადად ვაჭრობის სექტორი. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ნამდვილად შემცირების ტენდენცია ახასიათებს ახლად რეგისტრირებული კომპანიების რეგისტრაციის მაჩვენებელს და ძირითადად ეს განპირობებულია უცხოური ინდმეწარმე სუბიექტების რეგისტრაციის მაჩვენებლის შემცირებით. დაახლოებით 32%-ით არის შემცირებული მიმდინარე წლის ივნისში, წინა წლის შესაბამის ივნისთან შედარებით აღნიშნული მაჩვენებელი. ქვეყნების შრილში თუ განვიხილავთ, კლება ნამდვილად რუსეთის ფედერაციაზე მოდის. ახლად რეგისტრირებული კომპანიის რაოდენობა პირდაპირ აქტიური კომპანიების რაოდენობას ვერ დაემთხვევა და სანამ ის აქტიური არ გახდება, მანამდე კომპანიის საქმიანობის სექტორი უცნობია. იანვარ-ივნისში დაფიქსირებული ეკონომიკურ ზრდის მაჩვენებელს პრემიერ-მინისტრის გამოეხმაურა ირაკლი ყობახიძე კმაყოფილია შედეგებით. ის ასევე კმაყოფილია გასული სამი წლის ეკონომიკური ზრდით. ირაკლი ყობახიძე იმედოვნებს, რომ მომავალი თვეების განმავლობაში ქვეყანაში მაღალი ეკონომიკური ზრდა შენარჩუნდება. ეკონომისტების ნაწილი ფიქრობს, რომ არჩევნებამდე შესაძლებელია მაღალი ეკონომიკური ზრდის შენარჩუნება, რადგან წინა საარჩევნოდ ქვეყანაში ხარჯები გაიზრდება, რაც ეკონომიკურ ზრდას ხელშეუწყობს. თუმცა
არჩევნების შემდეგ ისინი არ გამორიცხავენ, რომ ზრდის ტემპი შემცირდეს. ამასთან ეკონომისტების ნაწილი აფასებენ უცხო ქვეყნის მოქალაქეების მხრიდან საწარმოების რეგისტრაციის შემცირებას. მათ ჯერჯერობით უჭირთ პროგნოზი, მილევადია თუ არა რუსეთის ეფექტი ამ მიმართულებით და ზოგადად ქვეყნის ეკონომიკაზე, თუმცა აღნიშნავენ, რომ ისინი დააკვირდები ამ პროცესებს და არ გამორიცხავენ, რომ შემდეგ თვეებში უკვე პირიქით გაიზარდოს საწარმოების რაოდენობა. ისინი აცხადებენ, რომ დღესდღეობით ეკონომიკურ ზრდაზე მნიშვნელოვანი გავლენა აქვს ტურიზმს, ასევე ფულად გზავნილებს IT სექტორს. თავიდან როგორ მოვლენებიც იყო იმაზე უფრო მაღალია ოტნავეს ეკონომიკური ზრდა. ეს ფაქტორები სავარაუდოდ გაგრძელდება წლის ბოლომდე, მინიმუმ არჩევნებამდე სავარაუდოდ გაგრძელდება. და ასევე აღსანიშნავი იქნება სახელმწიფო ხარჯების ზრდაც წინა საარჩევნო პერიოდში, რომელიც ასევე მაღალი ეკონომიკური ზრდის ესეთი მაპროვოცირებელი ფაქტორია. ხო, ანუ სავარაუდოდ არჩევნებამდე გაგრძელდება შედარებით მაღალი ტემპი ეკონომიკური ზრდის და არჩევნების შემდგომ ალბათ უფრო დასტაბილურდება შედარებით დაბალ მაჩვენებელზე. ნუ ახლა პოტენციურზე უფრო მაღლა იზრდება, უფრო სწრაფი ტემპით იზრდება ეკონომიკა და თანდათან სავარაუდოდ დაუბრუნდება პოტენციური ზრდის მაჩვენებელს. ეკონომისტების ნაწილი ფიქრობს, რომ დღეს ეკონომიკა იმაზე მაღალი ნიშნულით იზრდება, ვიდრე ეს მოსალოდნელი იყო, თუმცა არ გამორიცხავენ, რომ ოქტომბრის შემდეგ ეკონომიკური ზრდა შემცირდეს. მადლობა გიგა, ქვეყნის ეკონომიკაში მიმდინარე ტენდენციები გიგა ბენიამ გაგვაცნო. თბილისის სულმალე ტურიზმისა და ბიზნესის საერთაშორისო ფორუმ 2024 ზუმას პინძლებს, რომელიც საქართველოში უცხოური ინვესტიციების მოზიდვას, ტურიზმის განვითარებას და უძრავი ქონების ბაზრის მხარდაჭერას უზრუნველყოფს. მოსამზადებელი ეტაპის ფარგლებში თბილის არაბული ქვეყნებიდან ბიზნესის წარმომადგენლები და ცნობილი სახეები ესტუმრნენ, რომლებმაც ფორუმის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. გიტოვებთ ნინი გიგიშვილის სიუჟეტს, მე კი 15 საათსა და 30 წუთამდე გემშვიდობებით დროებით. თბილისი მასშტაბური ფორუმისთვის ემზადება. 22-23 ოქტომბერს საქართველოს დედაქალაქი ტურიზმისა და ბიზნესის საერთაშორისო ფორუმი 2024 ზუმას პინძლებს. მთავარი მიზანი საქართველოში უცხოური ინვესტიციების მოზიდვა, ტურიზმის განვითარებისა და უძრავი ქონების ბაზრის მხარდაჭერაა. ფორუმისთვის მზადება აქტიურ ფაზაშია. მოსამზადებელი ეტაპის ფარგლებში თბილის არაბული ქვეყნებიდან ბიზნესის წარმომადგენლები და ცნობილი სახეები ეწვივნენ, რომლებმაც ფორუმის მნიშვნელობაზე კიდევ ერთ ხელისაუბრეს. საერთაშორისო ფორუმზე თბილისში არაერთ ინვესტორს ელიან. მათ შორის მხოლოდ გალფის ქვეყნებიდან საინვესტიციო, საბროკერო თუ ტურისტულ სექტორში მომუშავე 100 კომპანია ეწვევა. ისინი საქართველოში ბიზნეს გარემოს, ხელსაყრელ საინვესტიციო შესაძლებლობებსა და ტურისტულ პოტენციალს ადგილზე გაეცნობიან. ფორუმის მთავარი მიზანია ბიზნესმენებს, მეწარმეებსა თუ ინვესტორებს შორის კავშირები გამყარდეს და გაღრმავდეს. ღონისძიება კი საქართველოში მეტი ინვესტიციის მოზიდვას და განხორციელებას უზრუნველყოფს. ჩვენ, კომპანიებმა, რომლებიც უკვე საქმიანობს საქართველოში, გამოცდილებით ვიცით და დარწმუნებულები ვართ, რომ საქართველოში კომპანიის განვითარება არის მარტივი, ხოლო ინვესტიციიდან უკუგება არის მაღალი. სწორედ ეს უჩენს არაბ ინვესტორებს მოტივაციას, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში და კაპიტალი შემოიტანონ. ღონისძიების ფარგლებში საჯარო გამოსვლები, B2B შეხვედრები და პანელური დისკუსიებია დაგეგმილი. საქართველოს შესახებ ინფორმაციას უცხოელ სტუმრებს შესაბამისი დარგისა და უწყებების სპეციალისტები გააცნობენ. ამასთან ბიზნეს ფორუმზე მოწვეულ ადგილობრივ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შესაძლებლობა მიეცემათ, რომ დაამყარონ ახალი ბიზნეს კონტაქტები, განავითარონ საკუთარი ბიზნესი და B2B შეხვედრების საშუალებით ახალი პარტნიორებიც მოიზიდონ. ჩვენ ბიზნესის მფლობელები ყოველთვის ვეძებთ ახალ საინვესტიციო შესაძლებლობებს, რომელიც მაღალ მოგებას მოგვიტანს. როდესაც საქართველოს სხვა მეზობელ ქვეყნებს ვადარებთ, ის ნამდვილად გამორჩეულია, თანაც ქვეყანაში გამარტივებული სახელმწიფო სერვისებია, რაც მას კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის. ამასთან ქვეყანა როგორც მსხვილ, ასევე მცირე ინვესტორებს მრავალფეროვან შესაძლებლობებს სთავაზობს. ამიტომ ჩემს ბევრ კოლეგას სურს, რომ ეწვიოს ქვეყანას და ისარგებლოს ამ შესაძლებლობებით. სანამ საქართველოში ინვესტირებაზე ვიფიქრებდი, მოვიკვლია მისი საინვესტიციო გარემო და სფეროები, სადაც ინვესტირება შევძლებდი. აღმოვაჩინე, რომ ქვეყანა უსაფრთხო და ეკონომიკურად მდგრადია, ხოლო ინვესტირება ისეთ სექტორებშია შესაძლებელი, როგორებიცაა უძრავი ქონება, სარესტორნო ბიზნესი, განათლება და სხვა. ამასთან საქართველო ევროკავშირში გაწევრიანებას აპირებს, რაც ვფიქრობ ჩვენთვის მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა.
Turizmisa da biznesi saertashoriso forumi 2024-ის ორგანიზატორი კომპანია Provisionia, რომელიც საქართველოს ადმინისტრაციის სამაღლებლად წლებია სხვადასხვა ღონისძიებებს მართავს. Turizmisa da biznesi saertashoriso forumi პირველად 2022 წლის ნოემბერში ჩატარდა და მაშინ საქართველოს 40 ბლოგერი და 10 საინვესტიციო კომპანია სტუმრობდა. 2023 წელს ღონისძიება გაფართოვდა და 40-კაციან ინვესტორთა ჯგუფს უმასპინძლა. წელს კი ფორმი უკვე მასშტაბურ სახეს იღებს. მონაწილეთა რიცხვის ორჯერ ზრდა ხას უსვამს საქართველოს როგორც საინვესტიციო და ტურისტული ქვეყნის მიმზიდველობისა და მნიშვნელობის ზრდას.